მოგესაგებრუნდი თურქეთის ჰოტელი მაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემას. დღეს პარასკევია, როგორც იცით და ერთგულმა ტელემაყურებლებმა განსაკუთრებით კარგად იციან და საქმის კურსში ბრძანდებით, რომ პარასკევი უკვე ოფიციალურად კინოს დღეს გამოვაცხადეთ, მაგრამ ალბათ კარგი მეხსიერება ზალს აქვს ამ შემთხვევაში და შემახსენებს, ხო? რამდენი ხანია, რაც ეს პარასკევი კინოს დღე გვაქვს. მოგესალმებით, სტუმრებო. დაახლოებით, მოგესალმებით. დღემშვიდობის. ერთი წლის არა ვართ. ერთი წლის არ ვართ. დაახლოებით 8 თვის ვართ ალბათ. მალე გავხდებით ერთი წლის იუბილე წესით უნდა ვიზეინოთ. ფეხის ადგმას, ფეხის ადგმას. დავიწყებთ, ხო? ნელა დავიწყებთ და დამოუკიდებლად ჭამას. მოკლედ, მოგესალმებით აქვე. გადაცემის სტუმრებს გაგაცნობთ თურქეთის ჰოტელი მაყურებლობა. თქვენთვის ძალიან კარგი და კარგად ნაცნობი სახეებია ანტონ სინატაშვილი და ზაალ ხონელიძე, მაგრამ დღეს სტუმარი ყავს პირდაპირ ეთერში, ასე რომ ერთ-ერთ მახარებს დღევანდელი ეთერი ამ თვალსაზრისით და ამ კუთხით. კეთი ძოწენიძე გახლავთ გადაცემის სტუმარი, რომელიც როგორც ფლობ თურმე ზედმეტად არის გამიჯნურებული და შეყვარებული ჩვენი ფილმის ერთ-ერთ მთავარ პერსონაჟზე. კეთი, მოგესალმებით ღემშვიდობისა. ძალიან მიხარია, რომ გვეწვიეთ. პირველ რიგში განწყობა გვითხარით 6 დეკემბრის პარასკევის განწყობა როგორია? განწყობა არაფერი, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ტრადიციული შეკითხებით გადავდივარ ზალთან. კვირა შემიფასე ძალიან მოკლედ, მაგრამ ნუ იქნები ხო, ყველა სფეროში მოკლედ მითხარი, როგორი კვირა იყო? ზამში შევაფასოთ. ადებითად შევაფასოთ ამ კვირას. იყო რთული სინოპტიკური სიტუაცია, მაგრამ ყველაფერი დალაგებულია ამ დღეს შეეხება და გეგმავთ დატვირთულ შაბათკვირას. რას გულისხმობთ? რასაც როდის, ხო? უნივერსიტეტის მასშტაბით უნივერსიტეტის ჩემპიონატი მოეწყობა ხვალდაზე. ოჰო, რა საინტერესოა. ველოდებით ყველას. წარმატებებს გისურვებთ, ხო? ძალიან კარგია. ანტონ, თქვენ რას დაამატებთ? ასე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან შესანიშნავი კვირა იყო. წინა შაბათკვირას ჩატარდა სამტრედიაში ინტელექტის დღე, ასე რომ ვთქვათ, დიდი მადლობა სამტრედიის მუნიციპალიტეტს და სამტრედიის ინტელექტ კლუბს. შესანიშნავად ჩატარდა, ძალიან კარგი ორგანიზებული იყო და ვისი ამოვნეთ, ასე რომ ვთქვათ. ამ შაბათკვირას კიდე წინგველის ეს სიამოვნება. მოკლედ არაფერი არ ჩავს მსგავსი ტიპის სიამოვნებას. ეს სამ ახალგაზრდებმა. ლეოან მალაშამ ყველას მივესალმები აქედან და მადლობას გადავაქვს. მეც მოვიკითხა. კარგი ადამიანი. სიამოვნებისთვის. მოკლედ, ზალ, ძალიან კარგია, კეთილი ადამიანები მოვიკითხეთ, ის ვინც იმსახურებ და გავიხსენეთ და ფილმი რომელიც თქვენ არჩიეთ, ხო? მოდი რატომშია გურჩია ხეს ფილმი გითხარი. აქ ყავს ჩვენ სტუმარი, რომელიც პირველად არის ამ ეთერში და ამ გადაცემის მასშტაბით და თან მქონდა საუბარი მე და ქეთის, რომ ვინ შეიძლება იყოს ვთქვათ ყველაზე გამორჩეული პიროვნება კინოსამყაროში და ქეთი არის მერილ სტრიპის ფანი და გულშემატკივარი და რა ვიცი ეს სიტყვებიც არის ძალიან ისეთი ვერ გამოხატავს ეს სიტყვები კიდე იმ ყველაფერს ხო? რითაც ქეთი არის დაკავშირებული ამ ადამიანთან და სამიოდე დღის წინ მე და ქეთი ვისაუბრეთ, რომ რა ფილმი შეიძლება ყოფილიყო მომდევნო. სრულიად შევთქვით ჩამოვარდეთ. ანუ ფაქტურად ქეთი მიერჩია ფილმი და არა თქვენ. თქვენ უბრალოდ მითხარით, ხო? ერთობლიან. ქეთის თხოვნა იყო, რომ მერილ სტრიპზე აგვეღო ერთ-ერთი ფილმი და რატომ მაინც და მაინც ეს ფილმი? პრადას იყო ერთ-ერთი ვარიანტი. და მე როგორც თქვენ ნახეთ, ჩვენს პოსტზე მოუნიშნე ქეთი, რომელსაც საკუთარ დია ჰეიჯის თუ რა ქვია მას მე ვერ ვეკვირი. სწორია, სწორია. ჰეიჯის სურათად არჩეული აქვს მერილ სტრიპი და მოკლედ ქეთი არის შემოქმედი დროანდელი ჩვენი გადაცემის. მადლობთ ზალ, ქეთი. არსებობს ეს მოსაზრება ალბათ თქვენს დამეთანხმებით, რომ ქალბატონები ხშირად გამიჯნურებული არიან და კუმირებად ყავთ მამრობიჩის ქეთი წარმოადგენელი მსახიობები, ხო? მერილ სტრიპი. რატომ მაინც და მაინც მერილ სტრიპი არის? რა განასხვავებს, ხო? იმიტომ რომ მერილ სტრიპს მისი კოლეგები და ზოგადად სამყარო უწოდებს თანამედროვეობის გენიოს. და მერილ სტრიპი არის ნომერ პირველი მთელს ჰოლივუდში. თავისი წარმატებებით, თავისი ნომინაციებით, ორჯერ მოხსნილი რეკორდით. როგორც ვიცით და ალბათ ყველა ვიცით, რომ მერილ სტრიპი 21 ნომინაციის მფლობელია ოსკარზე, მათ შორის 3 გამარჯვების, 31 ნომინაციის მფლობელი არის ოქროს გლობუსებზე. აქედან აქვს მას 9 ოქროს გლობუსი, 8 ეს არის მოგებითი ხასიათის და 1 სესილ დემილის სახელობის გლობუსი, რომელიც მან 2017 წელს აიღო და ეს იყო ძალიან დამახასიათებელი მისი გამოსვლა, მისი დაჯილდოვება. ასეთმა სამყარომ ნახა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აღიარა ქალბატონი სტრიპის წარმატება და
Ну, сами ими да бევრი бევრი სხვა ჯილდო 160 ჯილდო და უფრო მეტიც. მისი 400 თუ უფრო მეტი ნომინაციიდან. ასე რომ მერი სტრიპი არის შეუდა. დახუნძული. დახუნძული, ხო? დიახ და 70 წლის ასაკშიც ის არ კარგავს აქტუალურობას და რეჟისორებით. შეიძლება პარალელურად ფოტოებიც ვიხილოთ, ბატონ გიგა თუ გაი ჩემს სურვილებს ეს რო ვთქვა, შეასრულებ და კეთილი პაპის როლში მოგვევლინა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ზალ ანუ რა მოგეწონა ეს არჩევანი ხო იმ პარასკევისთვის მოდი გითხარი. კეთის დავეთანხმები რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პრიზები და ჯილდოები და თავისთავად მისი ნიჭიერებიდან არის ყველაფერი ეს გამომდინარე და მის გარდასახვის უნარზე გავაკეთებ განსაკუთრებულად აქცენტს ადამიანი რომელიც აბსოლუტურად სხვადასხვა როლებს წლების განმავლობაში ისე ირგებოდა და გარდასახვა სახდენა რომ განცხრებაში მოყავდა ალბათ ის კრიტიკოსებიც კი ვინც შემდეგ უკვე არიჭებდნენ აი ამ ჯილდოებს და ამ მხრივ ჩვენ საუბრობთ წინა გადაცემებში რომ ადამიანები რომლებიც რჩებიან საკუთარ როლში რაღაც ერთ როლს მაგალითად მე პირადად ჯონი დეპზე გავაკეთებდი აქცენტს კი მიყვარს ძალიან და კარგი მსახიობია მაგრამ რაც კარიბის ზღვის მეკობრეებში ვითამაშა ჯეკ ბეღურას როლი ჩემი გამოსახედან ეს ჩემ პირადი აზრიო დარჩა ის ამ როლში როგორ გაანაწყენებ ახლა ჯონი დეპის ფანებს სამწუხაროდ რეალობაა ხო ალბათ ანტონის დამეთანხმება როგორც ეთქობა და კარგია თქვენ შორის ამ შემთხვევაში ერთსალომება ჯილდოებთან თავის ჯილდოებთან ერთად დაუფასდა ის რასაც ამ ხნის განმავლობაში აკეთებდა და პირველ რიგში აღნიშნოთ მის ეს 70 წლის ადამიანი რომელიც იმავე შემართებით არის როგორაც რომელიც 50 წლის ანუ მოდი თქვენც დავამატოთ ხო რაიმე მერის ტიპის მშვენიერებას და ნიჭიერებაზე რო ვისაუბრებთ აი იმდენი ილაპარაკეს უკვე ალბათ გასხოვებულს ვერ იტყვი რაფერს მაგრამ მოგესალმებით მაგრამ უკვე შეიძლება ითქვას რომ ჰოლივუდში სიტყვა მოეკითხება ქალბატონ სტრიპს ყველაფერს კი თვითონ წვითავს პოლიტიკურ სიტუაციასაც მოდ პოლიტიკასაც შევეხოთ აი როდესაც დონალდ ტრამპმა გაიმარჯვა ერთ-ერთი მისი მოწინააღმდეგე იყო და ერთ-ერთი გამოვიდა მის წინააღმდეგ ასე რომ თქვა და ჰოლივუდი აჯანყა მთელი ჰოლივუდი ტრამპის წინააღმდეგ ასევე კინო ინდუსტრიაში ძალიან ძალიან უკვე მეკითხება ასე რომ თქვა სხვადასხვა პრიზები იმდენჯერ არის ნომინირებული ქალი რომ უკვე თვითონ ცხენია როდესაც ნომინაციაზე წარადგენენ ასე რომ თქვა და ასე თქვა რომ გავალებეთ უკვე თავი ნუღარ წარმოადგენთ ამ ნომინაციებზეო და ერთ-ერთი კი არა მეგონი მოწინავე ქალი მსახიობი არის რომელიც აგრძელებს თავის მოღვაწეობას და გვახარებს თავისი როლებს რა როლიც არ უნდა ითამაშოს უკვე მისთვის არ აქვს მნიშვნელობა დენიროსი არის ყოს ძალიან საინტერესოა დიახ ბრძანეთ კეთი კომედიური ჟანრის როლები და დრამა ეს არ არის აბსოლუტურად განსხვავებული ის ყველას ერთნაირად ერთება და ყველას ერთნაირად განასახიერებს ასე რომ მოდით დავიწყოთ ასე რომ ფილმზე საუბარი, ხო? ზალ. დავიწყოთ ამ ფილმზე საუბარი და პირველი სცენიდანვე ჩანს, რომ უდიდეს ორომტრიალში ემმება გოგონა, ვის როლსაც ენ ჰეთუეი ასრულებს და ამ ორი მსახიობის შედარებაზე შემდეგ ვისაუბრო. ეა ოცელებად. დიდ ორომტრიალში ჩაებება გოგონა, რომელიც ფაქტიურად პროვინციიდან არის ჩამოსული. და ბევრი ის სცენა იქნება თუ ბევრი სიტუაცია მისთვის აბსოლუტურად უცხო არის, როდესაც ამ დიდ ინდუსტრიას დაუკავშირებს თავის ცხოვრებას. თუმცა პირველივე სცენებიდან კარგად ჩანს, როგორ არის დაბნეული, რა უნდა გააკეთოს, არ იცის, როგორ უნდა მოიმოქმედოს და როდესაც გასაუბრებაზე მივა, როგორ გითხრათ ახლა, კდემა მოსცილ ქალბატონთან მერილ სტრიპის შესრულებით და შემდეგ უკვე განსაკუთრებით მის თვისებებზე ვისაუბროთ. მეტად დამთრგუნველი არის ალბათ მისთვის ის გარემო, სადაც ის მოხდება, თუმცა მე შევხედავთ, რომ ყველაფერი ისე მიდის, როგორც უნდა დაალაგდეს და აქედან გამომდინარე, ფაქტობრივად კონკიას სიტუაცია შეიქმნება ენ ჰეთუეის პერსონაჟთან დაკავშირებით. მოდი, მაშინ აქვე ვისაუბროთ ხო ენზეც, ანტონ, რამდენად მოგწონს ეს მსახიობი?
Salam, Zeusavot, Damas Damat Efro, Pin Dakuznovia, Lorem Oisbergis, Nazarno Bismuherbit, Romares Nazarno, Pimisarik Nevoda, Zalian Popular, Pestel Gartesigni, Aret Enaze Itagna, Machoris, Cartula Dazaris, Nioshekila, Shesanishna Targmania, Ta Sulahrahans, Twarz Tebi, Hutiaks, Listing, Kamovidam, Zignis, Kagzeleva, Eshmaki, Sewat Arabs, Pradas. Da, ეს გაგრძელება არის Enhetways-ზე ვსაუბრო და აი მისიგ მირის ისტორიის გაგრძელება არის. Რა შეეხება Enhetways თუ დავაკვირდები თვითონ მსახიობს, მსახიობი სულ მონაწილეობდა მელოდრამებში და კომედიებში და მისთვის ასე რომ ვთქვათ ეს როლი იქცა შთამბეჭდავად და გამორჩეულად, იმიტომ რომ თვით მერილ სტრიპთან თამაშობდა და ალბათ თვითონაც საკმაოდ დაბნეული იქნებოდა ამ როლის თამაშისას, მაგრამ ძალიან კარგად გაართვა ამ როლს თავი და ძალიან შესანიშნავად ითამაშა. მისი შემდგომი როლებიც მიუთითებს იმაზე, თუ რა გარდამტეხი როლი ითამაშა. გარდა მის ნიჭერებას, უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ლამაზია, ხო, ძალიან ლამაზი თავი, ძალიან ლამაზი ღიმილი აქვს და როგორც მამაკაცურ ჭრილშიც განვიხილოთ ახლა შვენიერი ქალი. კი, კი, როგორც კი, საკმაოდ ლამაზი და საკმაოდ სიმპათიური მსახიობია, სექსუალური შეიძლება ითქვას და ჩემს საყვარელ ფილმში თამაშობს ქრისტოფერ ნოლანის შავი რაინდის აღზევებაში, ქალი კატას როლს ასრულებს და მართლაც რომ გამორჩეული ბებერმა გააკრიტიკა ამ როლის თამაშისთვის, მაგრამ ჩემი აზრით საკმაოდ კარგად გაართვა როლი, ასე რომ გარდასახვა შეუძლია მსახიობს და სამწუხაროა რომ ამ ბოლო დროს რატომღაც არჩანს ისე როგორც უნდა ჩანდეს. შემოქმედებით კრიზისი. დიახ. Ну, არ ვიცით, რითი კრიზისი აქვს. დიახ. ეს ოკეანე როა, სადაც არაჩვეულებრივ მსახიობებთან ერთად თამაშობდა ეს ხოკეი დუანშეტი სანდრა ბალოკი და ბევრი სხვა და საკმაოდ პოპულარულად წარიმართა ამ ფილმის შემდგომი განვითარება, იმიტომ რომ კრიტიკოსებმა კარგად შეაფასეს. და იმედია, მალე დაუბრუნდება. საკმაოდ პოპულარული არის ახლა მსახიობების სერიალებში წასვლა და იმედია სერიალში მაინც ვიხილავ თავაროს. მე მეგონა იყოდი, იმედია არ ვიხილავთო. რატომღაც ესე წავედი ჩემი ლოგიკით, არ ვიცი, მხოლოდ ესე ვფიქრე. ქეთი მოკეძალმა პირველი შთაბეჭდილება მათვისაც ფილმი არ აქვს ნახი, შეუკნა ხო, როგორ იწყება ფილმი, პირველი კადრები და ვინ არის ჩვენი ძვირფასი ენდი და ვინ არის მირანდა, მაგრამ შემდგომი სიუჟეტებიც რო განვიხილოთ ესე. მირანდა როგორც ვიცით, კაპიტანის სტრიპის მონაწილეობით არის მირანდა პრისლი, რომელიც არის მოდის ინდუსტრიის ფუძემდებელი და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ აქ აღინიშნა შემდეგ კრიტიკოსებმაც აღნიშნეს სამის შესახებ, რომ კაპიტანის სტრიპი განასახიერებდა ანა ვინტურს, ამერიკული ვოგის ჟურნალის მთავარ რედაქტორს. თითქოს დაიყო მისი პროტოტიპი. ეს ყველაფერი კარგახან საიდუმლოდ იყო ხალხისთვის, მაგრამ მერილ სტრიპმა ბოლოს აღნიშნა, რომ ჩემთვის ანა ვინტური არ იყო პროტოტიპი, არამედ მე ეს ყველაფერი, ეს სიჩუმე, ეს ჟესტები, ყველაფერი, ხმა, ჩემი ტემბრი, საუბრის მანერა ავიღე რეჟისორებისგან, მამაკაცი რეჟისორებისგან, ვისთანაც მე ერთად მოწედა მუშაობა და ვისთანაც მომიწია დიდი გამოცდილების მიღება და განსაკუთრებული ხაზი გაუსვა მან კლინტ ისტვუდს. დიახ. აღნიშნა მან, რომ კლინტ ისტვუდი აბსოლუტურად გადმოვიტანე მამაკაცი ქალად. და რა თქმა უნდა, აქ შეიძლება ცოტაოდენი ტყუილიც იყოს, მე ბოლომდე ვერ დავეთანხმებ. ვერ ვენდობით, ხო? გვიყვარს, მაგრამ ვერ ვენდობით თქმათ. სტრიპს იმიტომ, რომ ნამდვილად თუნდაც სამუშაო ოთახი, ჩვენ თუ დავაკვირდებით სამუშაო ოთახს, კაბატონი ანა ვინტურის და მირანდა პრესლის, იქ ფაქტიურად სარკეც კი არის ასლი, იმისა თუ რა განლაგება, რა ყვავი იყო. მაშინ რატო იცოა ბერილმა? როგორ ფიქრობთ? შეიძლება იქედანაც აიღო ხასიათი. ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ეს არის თვითონ სტრიპის საკუთარი მე, მაგრამ ძირითადად მაინც საკუთარი. მაინც, დიახ. გამოცდილებიდან ალბათ გამოიტანა და სხვა ეს და შეიძლება მას ის არის როგორც ვიცით მკაცრი, მაგრამ ძალიან შრომის. მოგწონ მკაცრი ქალები? კეთი. მეტნაკლებად. აქ კინოში ცოტა გადამეტებულია ეს ყველაფერი და ალბათ ჩემში არის წოს აგრესიას მინდა აღნიშნო, ალბათ ჩემში ცის რაღაც დოზი. ჩემი აზრით თუ უფასობა გინდა სამსახურში, როგორც ფილმში არის წარმოუდგენელი, აი ესეთი ადამიანი უნდა იყოს, სხვაგვარად წარმოუდგენელია, სხვაგვარად ჩემი აზრით აგერევა ყველაფერი სამსახურში, თუ არ წარმოგზეიხი ცოტა მკაცრად. ანუ ანტონ თქვენში ეს პერსონაჟი მხოლოდ დადებით აღწევს და არანაირი პროტესტი არ გაჩნდება. რა თქმა უნდა, ფარის ნაჩვენები რაც სინამდვილეში შეიძლება იყოს, რომ ერთგვარი
ენციკლოპედია არის აი მოდურის სამყაროს წარმომადგენლისთვის, ვინც არის მთავარი ჟურნალის რედაქტორისთვის და ჟურნალის მთავარისთვის, როგორი ადამიანი უნდა იყოს, არა მარტო ჟურნალის მთავარი, შეიძლება ტელევიზიის ხელმძღვანელი. ტელევიზიაზე რატო გამომახვილეთ ყველა თქვენს დამაინს? თქვენს გამომახვილეთ. მადლობა, მაგრამ ფიქრობ ჟურნალის ხელმძღვანელი, გამომცემლობის ხელმძღვანელი არ აქვს მნიშვნელობა, ჩემი აზრით აი აქედან შეიძლება აღება მეტი არის. ზალ, ლიდერი ქალები თუ მოგწონს? მამაკაცი როგორ კომფორტულად იგრძნობ, როდესაც თუკი პირობითად გეყოლებოდა მირანდა პრინცის მსგავსი ბოსი და ეს მითითებების შესრულება მოგიწოდა და მამაკაცი როგორ დაემორჩილებოდა ქალს? მოდი ამაზე ვისაუბრეთ. ჩემთვის მაგალითად სულერტია და ვერ გაუმიჯნა ამას, რომ მამაკაცი იქნება უფროსი თუ ქალი. მაგრამ ჩვენ ხსმენია ქართული მამაკაცების, რომ ქალის დაკრულზე ცეკვა მათ არ უყვართ, ხო? ესე ბანალურად თუ ვიქნებით ქართულ მოტივებზე. ესეთი რომ არა აქვს უშუალო ვინ იქნება შენი უფროსი, უნდა იყო მის მორჩილებაში თუ შენ ამ სამსახურის პირობებს ეთანხმები. ამიტომ ჩემთვის პირადად არა აქვს. უფრო ალბათ აზარტული თვალსაზრისით ქალის ჯობი ალბათ რომ ყავდეს უფროსი და ქალს ალბათ უფრო კაცი რომ ყავდეს უფროსი. ზოგადად და უფრო ისეთი საქმის მოყვარე და ისეთი სიტუაცია შეიქმნება. ანუ ჩვენ არ გაქვთ პროტესტი. მაგრამ დაემორჩილებოდი. შეიძლება არა, ალბათ ხალი იქნება თუ კაცი. უფროსი და დაუბრუნდეთ ფილმს და დაუბრუნდეთ ფილმს. აქ ჩანს ჩვენი აუცილებლად პერსონაჟის მირანდა პრესტლის უდრეკი და დატვირთული ხასიათი, დატვირთული რეჟიმიდან გამომდინარე, სადაც მას დიდი დრო არ აქვს ბევრ რაღაცებზე გააკეთოს კონკრეტული რაღაც აქცენტები. ეუბნება ყველაფერს რა როგორ უნდა გააკეთოს. ამ მომენტში მე რაც არ მომწონს ყველაზე მეტად, ადამიანებისადმი დამოკიდებულება იმ ხრივ, რომ შეიძლება მოხდეს მათი დაკნინება, მათი რა კუთხით, სათხედავ დაკნინებას. დემონების შეურაცხყოფა, ან რაღაც ისეთი მსგავსი. რატო ვერ მეთანხმები ისეთი? ამ შემთხვევაში ეს ალბათ ჰქონდა იმ ქალბატონსაც, ვის პროტოტიპსაც განასახიერებს მერილ სტრიპი და ეს მიმაჩნია ზოგადად არა აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერ კაცი იქნება, ქალი იქნება თუ საშუალო სქესის წარმომადგენელი. ყველა ადამიანს უნდა მივუდგეთ იმ კუთხით, უნდა მივუთით რაღაც ზომიერად, რაღაც შენი ჩაცმულობა არ მომწონს, რაღაც უნდა გავაკეთოთ. თუმცა შეიძლება რატო არ ვეთანხმებით ძალს? ყველა ფერზე რომ რატომ არ ვეთანხმებით ძალს? ვერ დავეთანხმები რომ იქნება დაგნინება და ჩაგვრა. აქ არის ძლიერი ქალის პროტოტიპი და თავისი საქმის პროფესიონალის ტიპი გამოსახული ძალიან მკვეთრად. თუნდაც ის სცენა ავიღოთ, როდესაც ქალბატონის ტრიპი განიხილავს, უფრო სწორად მირანდა პრესლი განიხილავს ფერთა გამას. დიახ. იქ ამბობს, რომ ეს არ არის და ცოტა ისეთ უტაქტო ხიმილზე მაპატიეთ, მე ასე ჩაუფინენ ის ანდრიას, ცოტა ისეთ სანქციას მისას და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დილეტანტობის ბრალი. მისი მოდისადმი არა ესეთი დამოკიდებულება, ცოდნა ნაკლები მოდის ინდუსტრიის და მის ამბო არჩევს ფერებს. ეს არ არის ცისფერი, ეს არ არის ლურჯი, არამედ ეს არის ლაჟვარდოვანი ცისფერი და ოსკარ დე ლა რენტამ აქ ოთახში მთებისგან ამოიღო ის ფერი და ამოიჩია ის ფერი, რომელიც დღეს დაშექმნა, ის ფერი, რომელიც თქვენ დღეს გაცვიათო. ამით მან დაანახა ის თუ რაშ რომაუდეთ როგორ. თუმცა ალბათ ძალს სურდა ეთქვა, რომ აი ფორმა უნდა შეერჩია, ხო? ახსენეს ალბათ ამაზე ამახვილა ყურადღებას. აა, მაგიტო ახსენა ინტაქტო. პროფესიონალები ჩემის აზრით არაკნინებენ და არ ჩაგრავენ, არამედ ვრწნია. აჰა, ძალიან კარგია. სხვათაშორის ფერებზე საუბრობდით და 2020 წლის ტრენდური ფერი კლასიკური ლურჯი გვირჩიეს. კლასიკური ლურჯი. არ ვიცი, მაგრამ ლურჯი. ზოგადად აი ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ამ ფილმში ორი ბანაკი უნდა წარმოვადგინოთ ადამიანები, ვისთვისაც ეს საქმე ყველაფერს ნიშნავს, მირანდა პრესტლისთვის და ადამიანი, რომელიც ადვილად შეელევა ამ ყველაფერს, როგორც გამოჩნდა აქ. აქ რეჟისორმა კარგად წარმოადგინა ფრენკელმა, რომ აქ უდიდესი ინდუსტრია, დიდი ფული ტრიალებს, ყველაფერი არის, მაგრამ ამ ადამიანმა, რომელმაც ენჰეთუეს პერსონაჟმა ენდი დაკარგა ყველაფერი და საყვარელი ადამიანი, არაფრად არ უღირს
ეს ყველაფერი მას. ამიტომ მოდი ასე ვთქვათ, გააბიაბრუა. გააბიაბრუა რა. აი ასე ასე. ერთმა ადამიანმა ის გააბიაბრუა, გააბიაბრუა. ყველაფერი და რესტორნის ნიჭი ზუსტად ეს არის და ორი ბანაკი, იმიტომ წარმოვადგინეთ ჩვენ რამდენადაც იდეალურად თამაშობს მერილ სტრიპი კდემამოსილი და თავის საქმის პროფესიონალი ადამიანის როლს. ამდენად Anne Hathaway შეასრულა იმ ადამიანის როლი, ვისთვისაც ეს ყველაფერი ფაქტობრივად არაფერს არ ნიშნავდა საბოლოო ჯამში ამას ამბობდა და მერილ სტრიპი ეუბნებოდა მას დროთა განმავლობაში, რომ ეს შენთვის დიდად არაფერს არ ნიშნავს და მოდი დატოვე და ის თავის სტიქიაში იყო, ეს თავის სტიქიაში იყო. ამიტომ ეს ყველაფერი კონტრასტულად დავარდა. ხო, სიუჟეტებსაც რო ვისაუბრეთ, ხო, ნელ-ნელა. Ну, კიდე მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ Anne Hathaway-ის გმირი თუ ფილმის მიმდინარეობას დავაკვირდებით, მისი გადასხვაფერება, ნელ-ნელა ეგარება თავის უფროს. იგივე ჩაცმულობით, იგივე ქცევებით, იგივე პირადი ცხოვრებითაც არის ალიკენავას, რომ ძალიან კარგად ჩანს და უნდა აღინიშნოს, რომ ვინც დაწერა ეს წიგნი, თვითონაც ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობდა და ამის გავლენით დაწერა თვითონ აი ეს წიგნიც და ამიტომ არის აღსანიშნავი და რაც შეეხება სხვა პერსონაჟებს აღსანიშნავი არის მამაკაცი პერსონაჟი, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა თვითონ Anne Hathaway-ის გარდასახვაზე, ასე რომ ვთქვა, თავიდან ძალიან პესიმისტურად ეკიდებოდა ვინ არის ეს აგდებით და რაღაცით, მაგრამ შემდეგ უკვე პატივისცემით აღიჭურა მის მიმართ და ყველანაირი, რა თქმა უნდა, ყველაზე ახლობელი გახდა მისი. და ჩავადარიგებებსაც კი აძლევდა მის უფროსთან დაკავშირებით. ნუ ახერხა მაინც ხო გულის მოლბობა. დიახ, ბრძანეთ კეთი. აღნიშნავს იგენს ეუბნება ანდრიას, როდესაც შენ პირველად ჩაიცი ჯიმი ჩუს ფეხსაცმელი ეშმაკს მიკიდესულიო. და არის კიდევ მეორე, აი ბატონ ზალი ცოტა ხნის წინ ამბობდა, რომ პირადი ცხოვრება მან დათმა, პირადი ცხოვრება უფრო წინა პლანზე წამოწია ვიდრე კარიერული წინსვლა და ასე შემდეგ. თუმცა ის უნდოდა, რომ ის ჟურნალისტი ყოფილიყო და სხვა ინდუსტრიაში მიიღწია წარმატებისთვის და არა მოდი სამყაროში. და სტენლი ტუჩი ეუბნება მას, ანუ ნეჯელი ფილმის გმირი, რომ აი გამაგებინე მითხარი, როდესაც შენ კარიერაში ყველაფერი კარგად გექნება. დიახ. ყველაფერი კარგად გექნება და მაშინ მიხვდები, რომ პირადი ცხოვრება დაგენგრაო. თქვენ როგორც ქალბატონი ამ შემთხვევაში არჩევანს, თუ კი არჩევანის წინაშე დადგებოდით, რომელი უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა თქვენთვის, კარიერა თუ ოჯახი და საყვარელი ადამიანები? ზოგადად ოჯახის მცნება პირველია თავისთვის, ქალბატონისთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემთვის ორივე კომბინირებული. და თუ კი არ შეიძლება მაშინ ერთი ენდის მაგალითზე თუ ვისაუბრებთ, შეიძლება ორივე მათგანში იყო თანაბრად წარმატებული? სა შეიძლება. ალბათ ადამიანის ჩიერება არის. დროის გადანაწილების საკითხი არის უბრალოდ. დიახ, სწორი მენეჯმენტი, დროის სწორი. და მეორე ნახევარი. არ შეიძლება ეს ყველაფერი ენდის. ეს ყველაფერი გაიგოს. თუ არ უყარდა იმდანად მოდის ინდუსტრია, რომ დროის გადანაწილებაზე. და დღეს ხშირად გვაქვს საქმე საერთოდ რაღაც საკითხებთან მიმართებაში, როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ რაღაც სამსახურს ემსახურებია, სადღაც მუშაობენ და ვაიმე, აქ რა მინდა, აქ არ არის ჩემი შესაძლებლობა, რაღაც რა, ანუ სად ბანაო, ანუ სად დავიყო. ზოგ დროს როგორი რაღაცნაირი ხარ. სუდი ზეთი, სასწრაფო შეგარება. ანდრიას კი აპატია მირანდა პრესლის შემთხვევა, ჩვენ ვიცით, რომ მე მინდა სხვა გადაფალაც მომხდარა ფილმში, იქ ბევრი ცნობილი დიზაინერს ჰქონდა შეთავაზება, რომ ამ ფილმში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მათ უარი განაცხადეს. მხოლოდ ერთადერთი ვალენტინო დასთან ხვდა და ამის შემდგომ ფილმშიც ჩანს. დიახ, დიახ, და ის შავი სამოსი, რომელიც საღამურკავა იყო მერილ სტრიპის მირანდა პრესლის, სწორედ ვალენტინოს შექმნილია. და მინდა კიდევ ერთი გადახვევა გავაკეთო, რომ იმ კოსტუმები, რომელიც ამ ფილმისთვის შეიქმნა, მილიონი დოლარი დაიხარჯა. თუმცა მთლიანი ფილმის ბიუჯეტი 35 მილიონ დოლარს შეადგენდა. მარც ისა ზარალი არ არის ხანზე მეტად დიდი. მილიონს გადააჭარბა ამ ფილმის შემდეგ შემოსავალმა და ჰონორარმა და აი დაუბრუნდები ისე ვენს, რომ იქ მირანდა პრესლი საღამოს, როდესაც ირვინთან ერთთან, ანუ დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელთან შეეძლო მოლაპარაკება და შაკლინ ფოლი უნდა გაეცვალათ მირანდა პრესლიში და მას უნდა დააჯახებინა. ეს მან გაიგო, ეს ყველაფერი ისე მოაგვარა დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარესთან, ყველასთან, ყველაფერთან, რომ ეს არავინ არ იცოდა
და ანდრია ცდილობდა მის გაფრთხილებას, ჩვენ ვიცით ეს ფილმი და როგორი მეთოდებით, როგორ ძალით, როგორ, მაგრამ მანერე აღმოჩნდა, რომ თითქოს მირანდა მას ამისმე და მისთვის ეს არაფერი არ იყო, მაგრამ ბოლოს დაინახა, რომ მირანდა ყველაფერში საქმის გულში იყო და მისი ძლიერი ხასიათი კიდევ ერთხელ დაამტკიცა და იქ შეიძლება ტყუილიც ვერ ამპატია. მე ასე ვფიქრობ, რომ ალბათ ტყუილიც ვერ ამპატია და ასეთი თანამშრომლობა მისთვის ცოტა მიუღებელიც კი იყო. Антон, მადლობთ კეთი. სხვა გამორჩეულ თქვენში გამორჩეულ მომენტებზე ვისაუბროთ, თუ შეიძლება. Ну, არ შეიძლება არ აღვნიშნო, ალბათ ჩემი წიგნებისადმი სიყვარულის გამო არის ეს, აი Harry Potter-ის, როდესაც უკვე არ მოეწონება მისი რაღაც ისეთ დავალებას მიცემს, რაც არ არის ფაქტურად ვერ შეასრულებს. Harry Potter-ის ბოლო ეგზემპლი არის სასიკვდილო საჩუქრების ჯერ კიდევ გამოუცემელი ეგზემპლი არის ხელნაწერი უნდა იყოს. იმედია ჩემი მენეჯერი არის მეც. ქალბატონი ნანა არ გვისმენს. რა თქმა უნდა შეუსრულებელი მისია და იქ ერთი პერსონაჟი არის რომელიც ასე რომ ვთქვათ ჰეტუეის პერსონაჟს ეპრანჭება ასე შეიძლება ვთქვათ. ეფერტავებაში. Да, ეფერტავება და ეკუდრაჭება და კი ამიტომ მოაწონებს თავს რომ აი ამ Harry Potter-ის ეგზემპლარს უშოვის და როდესაც უკვე მიუტანს ყველანაირად რო ცდილობს ჰეტუეი რაღაცნაირად რაღაცაში რო ჩაჭრას ჩვენი მირანდა პრისლი ჰეტუეი უკვე ტყუპებსაც გაუგზავნეო ახლა მომატარებელში ზიან კითხულობენო თქვენ აგერ ორი ეგზემპლარი კიდევ თუ და ვერაფერში ვერაფერს ვერ ჩაჭრას თუმცა მოელოდა მირანდა როგორ ფიქრობთ კეთი მოელოდა მირანდა რომ ენდში შეასრულებდა ამ დავალებას რაღაც დროს მოელოდა არ მოელოდა იმიტომ რომ გაშვებას უკვე ისე შე სიტუაცია ამობდა ხო გაშვებას მოდგენელი რაღაცა თვითონაც აღარ ჯერო და უკვე რო როლინგს რომელსაც არ გამოუცია წიგნი ახლა რეალურად რო წარმოვიდგინე რომელიც მილიარდერი გახდა ამ საკვიდან მისცა ვიღაცას ხელნაწერი დიახ დაუცხადე იმიტომ რომ მირანდა ისე დავალებებს აძლევდა ენდის მან ყველა აბსოლუტურად 100-დან 100%-ით შეუსრულა ყველა დავალება და შეიძლება სადღაც 1% მას გულის კონტროლში ჰქონდა რომ ის ამ ყველაფერს შეძლებდა. თუ უკვე საუბრის დროსაც ჩანს რომ აი უკვე ისე არის განწყობილი უკვე წასვლის უკვე უნდა წავიდეს და ხელნაწერი არ აქვს ნაშოვი აი ისეთი შთაბეჭდილება იქნება. ზალ, რომელია თქვენი საყვარელი სცენა? მომწონს, როდესაც რაღაც უცნაური კაბარუაცი ამ გოგონას არც გრძელი როარი არის. თავდაპირველ საწესოს გულის ხო? კდებამოსილი კაბა. აი, ხელსაყრელია. კდებამოსილი ამბილატა რაღაც უცნაური კაბაცია, ნაცრისფერი, რომელსაც თვითონაც დაიხედავს და ისიც რო შეხედავს რაღაცნაირად, აქედან ჩანს ეს რაღაცა. ეს აი, ხო არის ადამიანები, ვინც რაღაც ჟესტებს გამოხატავენ და გრძნობას გამოხატავენ, ზოგი თვალი, ზოგი საუბრი. ზალ, ვისე საუბრობთ? და არიან ადამიანები, რომლებიც ერთი მზერით ან რაღაც სიტყვით გამოხატავენ, მაგრამ ეს ყველაფერი განადგურებენ, ხო? ნუ ერთი კადრი არის, როდესაც ეს ყველაზე საყვარელი სცენა. პირველი გამოჩენა ვერისტრების, როდესაც ლიფტში კარი იღება და ჩანს არერთ მიმების შემდეგ მარსავთა. აი ასე რომ იყურება რაღაცა ამპარტავნული იმითი რომ შემოდის რა, არავის რა აქცევს ყურადღებას, თვით დამლაგებელიც გარბის. საერთოდ ფუცერ გამოიწვის ყველანი უფრთხის საერთოდ ფუცლიანებს ჩაიცმევს და მორალი დავამატეთ ამას წერასაც ვამბობდი ადამიანისთვის ნებისმიერ სამსახურში ან ნებისმიერ სახელსაც არ დაემსახურებოდეს ჩვენ არაერთხელ აღვნიშნავთ უკვე სატანჯველად იქცევა ის საქმე რასაც თელი სული და გულით არაკეთებს და სიამოვნებად იქცევა ის საქმე რომელსაც დიდი რუდუნებით აკეთებ და მთლიანად არის ჩართული. ამისთვის ადამიანს შეუძლია თავისი გონების მობილიზება მოახდინოს და რასაც აკეთებს ის საქმე კარგად გააკეთოს. ეზოს გვის კარგად დაგაოს. წყალს აქცევს და და როგორ მოწოდებს აკეთებს. არი არ გეშლება, არ შეიძლება თქუთაიში წყალში საღრა და მილების დაზიანება. ხო, სხვა რამეა. რა მოწოდებები და ხრის ლამაზად გასა. არა, ახლა ვიცი რა. დიდი სიყვარული. აი, დათათუთაშხიდან გავხსნით ეს მომენტი. სიყვარულით უნდა გააკეთოს ეს საქმე და ჩემი აზრით არ ხონდა ენდის ანდრიას იგივე
იმ საქმის უდიდესი სიყვარული და აი ამიტომ იტანჯებოდა, ნუ ყოველ შემთხვევაში ფილმის პირველ ნაწილში ასე ჩანს, სანამ იგი არ გავაღდება, ხო? არ მიუჩოჩნა ეს. ხეთი, თქვენი საყვარელი ეპიზოდები რომ მიმოვიხილოთ. ეპიზოდები უკვე. ეპიზოდები, იმიტომ რომ ფიქრობ, ყველა ეპიზოდი მნიშვნელოვანია გამიჩნურებული ადამიანებისთვის. ერთ-ერთი ეპიზოდი, თქვი უკვე ერთი ეპიზოდი, ფერთაგამა. აჰა. საღამო. დიახ. ბევრი. ანუ სწორად მივხვდი ხო? ბევრი ეპიზოდი. ბევრი ეპიზოდი. და მითხა ემილი ბლანტის პერსონაჟი შემოვიყვანო. დიახ. მას თვითონ ფილმშიც თავისი სახელით მიმართავენ ემილი და დამახასიათებელია მირანდა პრესლისთვის ისიც რომ თავიდან არ ეძახის ანდრიას. ანუ მისთვის ემილი ემილია. ანუ მის წირამორბედი ის იყო უფროსი ასისტენტი და ემილი გადაინაცვლა უბრალოდ იყო თავიდან უმცროსი ასისტენტი, შემდეგ გადაინაცვლა უფროსი ასისტენტის თანამდებობაზე და ის ჩაანაცვლა ანდრიას აცმა, ანუ წალებში ემილია. ეს ეს მორიგი ემილია. მე ბოლოში კარგად ჩანს, როდესაც მოტეხილი ფეხით არის სამსახურზე რა, ანუ სხვა გზა არ აქვს ეს ბაჩვენი, ანუ ეს ბაჩვენი ალბათ. ეს სამსახური განსხვავებით ანდრიასგან. მართლაც ხო. ძალიან. ეს უკვე შემდგომ მეორე ნაწილში მე წავიკითხე ქართული ვერსია, რომელიც 2019 წელს კვირის პალიტრამ თარგმნა და გამოსცა. და იქ ძალიან კარგად არის ემილის პროტოტიპი აღწერილი, ძალიან დამახასიათებელი მე ახლა ახალი ძიმის განხილვას და გარცელებას მოყვები აქ, მაგრამ იქ ჩანს, რომ ძალიან უყვარს მას თავის სამსახური, იმდენად რომ ანდრიას და ემილს. თუმცა ფილმშიც იკვეთება ხო რაღაც დაზეთ. იგი ფილმში ჩანს. პარიზში წასვლას უდა და თქვენ იცით რამდენი ხნით ადრე ემზადებოდა თეობით ის. საჭმელს აჭამდა. კი ბატონო. ყველა ასას მიმართავდა ყველა ხერხს რომ პარიზში. იტანჯებოდა ფაქტიურად ხო შეგვიძლია ვთქვა მსხვერპლი. ეს არის უდიდესი მსხვერპლი. ანდრიას დააფასა. მიხვდა რომ ის ძალიან მონდომებული იყო ამ საქმისთვის და ფაქტიურად სინდისის კენჯნას გძნობდა. აბები აჩოქა ჩამოსვლის. აბები აჩოქა ხო შემდეგ. რეალურად გამოისყიდა ცოდვები. პრობლემა არ შეეხა წასვლასთან დაკავშირებით და ანდრიას კეთილთვისებებზე მინდა აღნიშნოთ, რომ ადამიანური თვისებები მასში ძალიან მრავლად იყო და კარგად იყო. მოკლედ შეფისებული მისი მხრიდან და კარგი ადამიანი არის ანდრია ჩემს თვალს. ანტონ, დიახ. ისევე როგორც მერილ სტრიპის პერსონაჟი. მერილ სტრიპი თავისთავად მიყვარს კაცრი ქალები. ეს ყოფილა მე თვითონ მერილ სტრიპის პირადი ინტერპრეტაცია და იქ იყო სცენაში დაწერილი რომ აი ეუბნება მირანდა პრესლი რომ ყველას უნდა გავდეს ჩვენ. სცენაში იყო ყველას უნდა გავდეს მე. ანუ საკუთარ მე აღნიშნავს პრესლი, მაგრამ გავატომა სტრიპმა შეცვალა ეს ყველაფერი თავისი საკუთარი სურვილით და ეუბნება ანდრიას რომ ყველას უნდა გავდეს ჩვენ. ანუ ამიტომ აღნიშნა ის რომ მაინც ანდრია შეეძლო ის გაეკეთებინა რაც გააკეთა. კი უბრალოდ მე მგონი არსეულენ ადამიანები რომლებიც სიტყვიერად ვერ გამოხატავენ იმ სიტყვას და სიყვარულს თქვა და რაღაც არ შეუძლიათ ვიღაცას თუჩზე კოცნით შეხვდნენ სულ, მაგრამ ამ ადამიანს ეთყობა ბოლოს სცენაშიც რომ შეხედავს მას არ გამოეხატება ეს ჩემი გამოზრდილია. დიდი, მაგრამ ჩვენ უკვე როცა განცალკავდება, შემდგომ გამოხატავს. მხოლოდ და მხოლოდ. მის ჩვეულად რას გძნობს და ის კმაყოფილი არის და ჩემი სკოლაო ხო ზა? ჩემი გამოზრდილია. რო არ გადავერთოთ ამ სიტუაციაში და ძალიან რო არ შევიდეთ, ეშხში უცებ ეთყვის მძღოლს რა გაგძლებ. სტრაფად სლავ. და თუმცა როგორ რეკომენდაციას გადასალევ რეკომენდაციას. ეს კარგი ის არის, როდესაც მორიგ სამსახურში მივარ ის, ალბათ იდიოტი. მეტად როგორ გაგძლდებოდა მისი ბედი მორიგ სამსახურში. იდიოტი, შენ თუ ამ ადამიანს არ აიყვან, როდესაც ასეთი რეცენზია მისცა მირანდა. მოკეთ. სტუმრებო, საუბრობდით ადამიანებზე, ვისაც ძალიან უყვარს სამსახური და ადამიანები, ვინც არ ჩამოს აკეთებს სიყვარულზე. ასე რომ ანტონ არ შეიძლება ალბათ მირანდას შეყვარებულზე ორიოდეს სიტყვა თქვათ, ხო? ადამიანი რომელიც მოთმინებით, არ ვიცი რა. ყველანაირი მოთმინებით ეკიდება. აი, შესაშური მოთმინებით კი. მისი კარიერისადმი ასეთ სიყვარულს, ტოლვას და საბოლოოდ ასე რომ ვთქვათ, მაინც ამოასხავს ასე რომ ვთქვათ, უკვე ვეღარ გაუძლებს და მირანდაც ენ ჰედვეის პერსონაჟიც უკვე, როდესაც არჩევანის წინაშე დადგება, საბოლოოდ მაინც მიატოვებს თავის შეყვარებას. თვითონ მირანდა მე მგონი რამდენიმე მეუღლე გამოიცვალა, როგორც მირანდა კი საუბარი არის და ბოლო მეუღლესაც გაშორდება. კი ბატონო. მე აქვს მეუღლესთან აქედან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ სხვა ფილმებთან დაკავშირებით
არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ მეუღლეები ან შეყვარებულები ზოგადად არ აქვს ამას მნიშვნელობა, ის ადამიანებისთან ერთად მთელ ცხოვრებას ატარებენ ადამიანები, მაქსიმალურად უგებდნენ. ხალბატონები იყვნენ ამ მხრივ განსაკუთრებით გამორჩეულები, როდესაც მათი საყვარელი მამაკაცები ხშირ შემთხვევაში გამოყავდათ იმ მდგომარეობიდან და იხსნეს იმ რთული მდგომარეობიდან, რომელიც ისინი აღმოჩნდა. ამ შემთხვევაში რეჟისორს ისე ყავს მილანდას მეუღლეები გამოყვანენ, რომ ვერც ერთმა ვერ გაუგო მას ბოლომდე და ოჯახური სიტუაცია მას დალაგებული არ ჰქონდა ამ ხრივ. რა ექნებოდა? ყველანაირი რაც მოდეს მოდაზე იყო გადახდული. აღნიშნავენ ხოლმე ეპო ხალხი რო ხალხური კორიფეები მოდის ყორიფა. ხალხში როგორაც აღნიშნავენ ხალხური გამოთქმასებს, დიდად მათ ამ ხრივ არ აქვს განსაკუთრებულად დალაგებული ურთიერთობა, ამიტომ მათ თუმცა მაინც განიცდის ჩვენი პერსონაჟი ყოველთვის მიუხედავად. ცრამეც კი აქვს ხო თვალზე? ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც ქალური სისუსტე არის მასში, ხო? ნუ როდესაც გაიხსნება ყველანაირად ემოციურად, აი ეს მომენტი არის ატირებული უფრო სწორედაც ნახავს, აი მართლაც რომ დამამახსოვრებელი ასეთი სასტიკი, ასეთი მამაცი და შემართებით რაღაცა და აი ასეთ ემოციური მომენტი არის ნაჩვენები ფილმში აყურებელს გაუკვირდება. რომელი ფრაზაა? მეუბნება გაშორებამდე, რომ აი რესტორანში კიდე დამცინეს და ჩუმაჩურჩულებდნენ, რომ აი კიდე თავის მეუღლეს ელოდებაო. ანუ ეს ადამიანი მისი ქმარი ამბობს, რომ ირგული ყველა იცნობს მირანდა პრესლის მეუღლეს, ის მარტო მაგიდასთან და ელოდება მირანდას, რომელიც როდის მოვა არავინ არ იცის. და ანუ კიდე დამცინეს. მორიგი და ეს იყო ალბათ ბოლო წერტილი მორიგი ქმრის მოთმინების დიალოგში, რომ და მე დაწუნებული ვარ, ბევრ მამაკაც აუსვებდა შემდეგ მოთმინების დიალოგს, არ გაუჭირდებოდა. ახლა ძალიან ალბათ ისეთი ადამიანი უნდა მოეძებნა და რა ვიცი, ამას ალბათ უნებრივად უნდა დააკეთო. შეიძლება ეს მოძებნა, ვით გაუგებდა მას. არის ამ კეთი ბრძანეთ. ფილმიდან ამოჭრილი სცენა, რომელიც უკვე შემდეგ გავრცელდა, იქ არის მირანდა იხდის მადლობას და ანდრიას ეუბნება მადლობას. როდესაც საღამო მიმდინარეობს, არის სრულიად ელიტა შეკრებილი იმ საღამოზე, ვიცით და მოდის მირანდას მეუღლე ნასვამ მდგომარეობაში და დირექტორთან აქვს არც თუ ისე სასიამოვნო, ცოტა არ იყოს უხამსი საუბარი და ამ დროს ანდრია გაიყვანს მის მეუღლეს დირექტორს, უფრო სწორად მირანდა ცეკავს მის მეუღლესთან და ანდრია გაიყვანს დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს ირვინს და ამით გადაარჩენს მირანდას და მირანდა ჩანს დესაც უკა ამ ხრიდან ენდის ეუბნება მადლობას და სწორედ იმიტომ ამოჭრეს ეს სცენა, რომ არ შეიძლება მირანდა პრესლი ხდეს მადლობას ასეთი ქალი. არ შეიძლება იყოს მადლიერი, ხო? შეუძლებელია. ალბათ იმ ფილმისთვის როგორც იყო ეს წარმოდგენილი, რეჟისორმა გადაწყვიტა ხო, რომ მისი სწორხაზოვნება, როგორც მიყვარდა კონტექსტი ნამოვარდა და მიმდინარე ეს უკვე ჩავარდნა იქნებოდა და სწორი გადაწყვეტილება. ბოლო წერტილა, ბოლო წამამდე შეინარჩუნა მან ის რკინის ხასიათი და ეს ხასიათის ხასიათი. ინა უახსენეთ და მერი სტრიპმა რამოდენიმე წლის შემდეგ ითამაშა რკინის ლედის როლი, მარგარეტ ეჩერის როლი და შეიძლება ითქვას, რომ გადაუჯოკრა იმის წინა როლს, აი ამ როლის თამაშით. ოსკარიც აიღო ამ როლის შესრულებისთვის. სამაოდ კარგი თამაში. კეთი, დიახ, ბრძანეთ. დასრულეთ რა გსურდათ კეთილს. ეს დავით პრაკლიმა ისევ მერი სტრიპი მთავარ როლში გადაიღო ტომი ლი ჯონსთან ერთად, გაზაფხულის იმედები, ნუ იქ ეს იყო კომედიური ჟანრის ფილმი და მინდა რომ არაერთი თანამშრომლობა ჰქონდა ქალბატონ სტრიპს ემი ადამსთან. არაერთი ემილი ბლანტთან სამი ფილმი გადაიღო მასთან ერთად და ემილი ბლანტმა იხუმრა კიდეც, რომ რატომ დამსდევხარ უკან? ეს ერთ-ერთი ფართო ინტერვიუს დროს რატომ დამსდევხარ უკან? აი ეს იყო ბოლო ფილმი 2018 წლის, რომლის ნოემბერში, დეკემბრის დასაწყისში შედგა პრემიერა. ეს იყო მერი პოპისი ბრუნდება და საბავშვო ფილმი, სადაც ტოპსის როლი შეასრულა ქალბატონმა სტრიპმა. ნაიჯელ ზემინდა. დიახ, ბრძანეთ, თქვით. განსაკუთრებულად კიდე ის ფრაზა დავამახსოვრო, რომ როცა ბიჭები ფეხბურთის სათამაშოდ დადიოდნენ, მე ჭრაკერვის კურსზე ჩუმართო და აი ზუსტად იქ ჩანს თავისი პროფესიისადმი შეწირული ადამიანის სახე და ჩვენს რეალობაში ძალიან ბევრი ადამიანები შემხვედრი ამხრივ და განსაკუთრებულად აღნიშნავდი, აი მასწავლებლებზე ვიტყოდი. არაერთხელ აღგინიშნია შეზალი. სკოლის მასწავლებლებზე ვიტყოდი, ბაღის მასწავლებლებზე ვიტყოდი, რომ
იქ არ არის ისეთი გარემო, თქვათ, მატერიალური თვალსაზრისით, რომ რაღაცამ განსაკუთრებულად მიგიზიდოს, მაგრამ ეს ალბათ უდიდესი სიყვარულია, უდიდესი შეჩვევაა და შენი პირადი მოწოდებაა, როგორც ნაიჯელის. მას უყვარდა ეს საქმე და მისთვის სულ ერთი იყო. ალბათ მირანდა პრესლის თავში რო დაეთხა ჩაკუში, მაინც შეასრულებდა ის თავის მოვალეობას და მაინც გაამართლებდა მას და ითხოვდა რომ მე ვიყავი ღირსი ამ ყველა. მე ვიყავი დანაშაულო, ხო? მაინც აპატია. აა, სწორედ ასეთ ადამიანებზე დგას ზოგადად ის ყველაფერი. შეიძლება მირანდა პრესლი იყო იდეურად გამართული ადამიანი და იდეები დახონძრული ადამიანი, მაგრამ აი ნაიჯელის მაგვარი ადამიანები არიან. ის ადამიანები, ვისაც რეალურად დგას, როგორც სპილოებზე დგას ინდოელების და სხვა ადამიანების წარმოდგენები. დედამიწა, დედამიწა. ანტონ, ვიდრე ნელ-ნელად აგემშვიდობებით, მე დარწმუნებული ვარ, ეს ფილმი ყოველს ნანახი აქვს, მაგრამ ვისაც არ უნახავს, რატო უნდა იხილოს და ვინც იხილა, რაზე უნდა გამახვილოს ყურადღება. აი, არაერთხელ აღნიშნე, არის ენციკლოპედია, ასე რომ ვთქვათ, თვითონ მოდის სამყაროსი, არამარტო მოდის სამყაროსი, თვითონ ინდუსტრია გინდა გასაგამომცემლო სივრცეს, ტელევიზია, ნებისმიერი ორგანიზაცია სინამდვილეში როგორი უნდა იყოს და უფროსი რანაირ ადამიანი უნდა იყოს, რას უნდა წარმოადგენდეს და როგორ უნდა იქცეოდეს. ძალიან კარგად არის ეს ყველაფერი ნაჩვენები. ამით მე მგონი ყველაფერი ნათქვამია და ნუ ახლა მერი სტრიპზე და ენჰეტუეიზე აღარაფერს აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ მერი სტრიპი ძალიან ბრწყინვალე თამაშობს ოსკარზეც იყო წარდგენილი ამ როლისთვის და უკვე ყველაფერი ნათქვამია ის რა. ჩემი აზრით, იმიტომ რომ დაპირისპირება იყო და კი. ზალ, თქვენ რას გეტყვით მაშინ? რატომ უნდა აბრიტან დაკავშირებით მინდა ვთქვა და აღვნიშნო, რომ ერთი ამოსუნთქვით შეიძლება ამ ფილმის ნახვა, როგორც განსაკუთრებულად მინდა ვურჩიო ახალგაზრდებს, ისე ყველა ასაკის ადამიანს, განსაკუთრებით იმ ახალად ფეხადგმულ ადამიანებს. კარიერას ფეხადგმულს, ზალიო. აა, კარიერას იწყებენ ახლა და როგორი დამოკიდებულება შეიძლება ჰქონდეს უფროსისადმი ან უფროს მისდამი და რა უნდა გავატარო და რა არ უნდა გავატარო, ჩვენ უნდა მივხვდეთ ვის უნდა ჩვენთვის სიკეთე და ვისთვის არ უნდა. ამ ფასეულობების შექმნაში და ამ სიტუაციის ჩვენ გონებაში ჩამოყალიბებისათვის უდიდეს სამსახურს გაგვიწევს ეს ფილმი და ერთი თხოვნა კიდე თქვენ დამხოვეცა. ესე შემომაპარეთ ხო? უდიდეს მე იქნება და და რა იქნება? ამ ფილმს მერილ სტრიპის მონაწილეობით კეთისაც აღარ გამოეპარება, მე მგონი ეს და ისედაც ყოველ კვირას გვადევნებს. მე არა ვარ მარტო მერილ სტრიპის ფანი. აჰა. აი, აი, უკანა მე. აბარე მე და აი დანარჩენის დანარჩენი უკვე კოეზი არის და მოკიდებული. სიამოვნებით. და მიხარია რომ დღეს ქეთი მოვიდა ჩვენთან ერთად. მე ძალიან მიხარია. ტრადიციული სტუმრები ვართ. ჩვენ ერთად ობიექტური მსაჯულების როლს ვასრულებ და დღეს. ხო, დღეს როგორი რაღაცნაირი ხარ. განსაკუთრებულად პოზიტიული. აჰა. განსაკუთრებულად პოზიტიული. ანუ ყინვა მოქმედებს თქვენზე. ზალ, ყინვა მოქმედებს თქვენზე. ალბათ, ალბათ. კი. ანუ საწრო ყინვა არის, მე უფრო უნდა პოზიტიურები. კი ბატონი, გადასარევია. თავარი მიგა. ბრძანეთ ქეთი. მან აღნიშნა რომ დამეთახმები, დავა ბატონ ზალ და ბატონო ანტონ რომ ფილმი ეშმაკი ატარებს პრადას, ამართლებს თავის სათავს. შეიძლება მირანდა პრესლი ნამდვილად არის კაბაში გამოწყობილი ეშმაკი, მაგრამ ის ერთხელ საუკეთესოს, ის ქმნის საუკეთესოს, მას აცვია საუკეთესოს და მას აცვია პრადა. ნუ არ შეიძლება არ აღვნიშნოთ. მოკეთრო თქვა ხა? არ შეიძლება არ აღვნიშნოთ პრადა ვახსენეთ და არ შეიძლება არ აღვნიშნოთ თავისი ჩაცმულობა, რაც აცვია მერი სტრიპს, კაბები, ყველაფერი აუქციონზე გაყიდა და ქველმოქმედებას მოახმარა ყველაფერი. ერთი საფამის ფასი მხოლოდ ერთი ყველაზე ისეთი უძირფასესი რომელიც იყო $100,000 შეარგენდა და ნუ სხვა იქ იყო გამოყენებული ელგლანის დოჩე კაბანას. რომელი არის შეიძლება თქვა? მოკლედ, აა, ძირფას ადამიანებს ვინც გვიყურებს და შემდგომ გადაცემის ჩანაწერს იხილავს, ძალიან ბევრი მიზეზი აქვს ფილმი იხილონ პირველად ან გაიმეორონ, ხო? თან შაბათ კვირა მოდის. კარხასიაცე დადგენია. მიხვდებიან რა არის ჭეშმარიტი ფასეულობა, თუნდაც სამსახურის სიყვარული, თუნდაც მაღალი მოდის.
თუნდაც ის შენიშნები, რასაც მირან დააკეთებს იმ ადამიანის მიმართ, ვისაც ენ ჰეთუეი ასახიერებს, რომ მას სიკეთე უნდა, მისთვის უფრო გალამაზდება, გაკოხტავდება, კიდეც გალამაზდება, კიდეც გაკოხტავდება, კაცები ეკოდრატებიან. თუმცა, კოდრატე მამაკაცები როგორ ზე გადავდოთ, გადაცემის საწყისში ისურვებდი, რომ ეს ტონი შეერჩი, ანუ ხა შევიცვალეთ აზრი, თუ რაღაც რბილად უნდა ეთქვა ეს მითითა. რბილად უნდა ეთქვა. ეგ მაინტერესებს, შევცვალეთ თუ არა პოზიცია. 100% ვარ დარწმუნებული, არ შემიცვლია უბრალოდ 100% ვარ დარწმუნებული, რომ მისთვის სიკეთე უნდა და ოღონ უხეშად. მაშინ არ იქნებოდა მირანდა, ხო იქნებოდა პირველ ფაქტი იმას ხო. თუმცა ეს პირველ ჯერზე შეიძლება მოხდეს, თორე მეორე შეხვედრაზე ხა მეც ვთქვა იგივე სიტუაციაში. აღმოჩნდა ჩვეულებრივი მომენტად აღვქამდება და ამას უკვე უხეშობად არ აღვქამ. თუმცა შეიძლება გარე შეთვალიდან გამომდინარე შეიძლება ეს უხეშობად ჩაითვალოს ამასთან და მეტად მაინც უხეშობად ჩავთვლი. ბრუტალური მირანდა. ბრუტალური მირანდას მაინც ამას მაინც ნაკლად ჩავთვლი, მაგრამ მე ბევრი ადამიანი მინახია, ვინც ავტორიტეტი არის ბევრი ადამიანისთვის და მისგან უხეშობად მოსულა ბჭალებს, ამიტომ ჩაულებრივი მომენტი ეს ბოდის სამყაროში მიგვიგებს. ქეთი ქსურდათ რაიმე გეთქვათ, ხო? ძალიანაც რა დაგაფიქრდა. ამაში არ ჩამეფლება ეს, მაგრამ საქართველოსში ალბათ ბევრი არა მარტო ქეთი ძოწენიძე ელოდება მერისტრიპის ახალბიმს 25 დეკემბერში შეგება პრემიერა პატარა ქალბატონების, რომელიც 2017 წლიდან უკვე მესამე არის, მესამე ვარიანტი, იმიტომ რომ გადაიღეს პატარა ქალბატონების, ეს არის არაჩვეულებრივი ფილმი, რომელსაც სუზან სარანტონი თამაშობდა, წინამორბედი ელიზაბეთ ტეილორი. ნუ ძალიან ძალიან ცეთი ფილმია და ველოდებით ახლა პრემიერას, მე მაგასაც. მე წარმომედგენია თქვენ როგორ ელოდებით, ხო? მე ვიცი სიყვარული როგორ განაპირობებს დაიმე კონკრეტული ხმებების და მოვლენის. ლოდის, ხო, ძალ, რატომ გაიცინა, ძალ? რატომ გაიცინა და ძალ. ასეთი ადამიანი, როგორც ქეთი არის და როგორ ელოდება ამ ყველაფერს და ასე არის ჩართული ამ საქმეში და ჩვენ ფაქტიურად საზოგადოებისთვის ახლა აღმოვაჩინეთ საზოგადოებისთვის ქეთი და არავინ არის სხვათა შორის ქეთი ახლა სტუდიაში არის და ჩვენ ერთად ვართ და სიურპრიზი გაუკეთა თავისი მეგობრებს, ვინც ამ კუთხით არის ცნობდა ქეთის. ძალიან კარგია, რომ გვაქვს ხოლმე შესაძლებლობები ადამიანები განსხვავებული და რაც ვარია კარგი კუთხით გავაცნოთ მეგობრებს ოჯახის წინ. ძაო დღეს განსაკუთრებული ხარ. ეს აიმილაპარაკია, სამიტო პოლიტიკაზე და ახლა აიც. კი. ერთ მომენტს აღნიშნავ და არ მოსწონდა დაწუნებული ვარ ამაშიც პასუხსაც. მირანდა გაიღვიძებს ხა ჩემში და ძალით დაგიმშვიდობები. არ მოსწონდა დონალდ ტრამპში დარწმუნებული ვარ მერილ სტრიპს. ალბათ მისი ნაკლები ინტელექტი და ის დამოკიდებულება. სალიო, დონალდ ტრამპს პოლიტიკურ და დიპლომატიურ სიტუაციას ნუ დავძაბავთ საქართველოსა და ამერიკას შორის. არა, მაგრამ დაიძაბებ ახ ჩემი სიტყვით, მაგრამ მე არის ინტელექტუალი და ამ ტიპის ადამიანს როგორც დონალდ ტრამპი არის, ალბათ იმიტომ ვერ შეგვა. ძირფასო სტუმრებო, ძალიან სათუთ ჩემს თანამშრომელს მოვიკითხავ, ზედმეტად სათუთ თათი ახლადიანს, რომელიც მისმენს ამჯერად და თავის ყდემა მოსილებით მადლობა მითხა გადაუხადა, რომ არსებობ. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი რომ ბრძანდებოდი ჩვენთან ერთად, იმედია მართლა გვეწყვით მომავალში, საინტერესო იქნება თქვენი ვიზიტი და რაც უფრო მეტნი ვიქნებით, დღის წესრიგში უფრო მეტად დააჩქარებს იმ საკითხს, სტუდია უნდა გავაფართოვების პერსპექტივით მინდა რომ ჩვენ ბევრი ფანები გვყავს, უბრალოდ აკვერუეტებით ამდენი. იმედია ისმენენ ძლიერი ამა ქვეყნისანი და ქალბატონი კეთილშობილი ქალბატონინა და მოკლედ დაგემშვიდობებით ამოიწურა გადაცემისთვის განკუთვნილი დრო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ქეთი, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა და გელოდებით შემდგომ ეთერშიც. ქეთი ძოწენიძე, ანტონ სინატაშვილი, ზაალ ხონელიძე გახსნენ გადაცემის სტუმრები ძვირფასო ტელემაყურებლობა. ბედნიერი დღემისურებია თქვენთვის. სტუმრებს დამემშვიდობებით, დაგემშვიდობებით თქვენ. გადაცემით შუადღე ქუთაისში ორშაბათს შევხვდებით. საღამოს 19 საათზე კი რაღაც თქმა უნდა გადაცემის დისკურსი დაგებრუნდებით და განვიხილოთ, მიმოვიხილოთ სტუმრებთან ერთად კვირის განმავლობაში განვითარებულ პოლიტიკურ მოვლენებს. მოკეთრობით გემშვიდობებით, ნახვამდის.